მეტი აღარ შემეძლო და მოუკალი მე ახლა ბედნიერი ვარ. არავისთან წამოგწდეს. მე ახლა მკვლელი ვარ. რატომ არ გეშინია ჩემი? აი აქ დავარდე და დიდხანს ვატრიალებდი შიგნით, სანამ ტარამდე არ შევიდა, სანამ თვად სისხლით არ შეიღება. როცა დაეცა, მის თვალებში მხოლოდ შიში იდგა. რა ბედნიერი ვიყავი მაშინ. მის თვალებში პირველად დავინახე შიში. და ვფიქრობ, რომ ნიკუშა ფაიქრიძე არის არც მეტი, არც ნაკლები ერთი გიჟი, გადარეული და არანორმალური ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება აკეთებს სისულელებს, ოღონ კარგ სისულელებს აკეთებს, ვერ იტანს ვერაფერს, სადაც არის ჩვეულება, ანუ ჩვეულებრივად გავაკეთე, ჩვეულებრივად მოვიქეცი. მიყვარს ცოტა რაღაცნაირი ამოვარდნები. მაგ ხშირად ამბოხის პერიოდი, როდესაც მე თვითონ არ ვიცი რა მინდა და როცა ვარკვევ ხოლმე, რომ ვითურმე ეს მდომებია, გამცინებია ჩემს თავზე, იმიტომ რომ რაღაც რო გინდა, არის მარტივი, თქვა და გააკეთო. და კიდევ ეძებ ვართულებ. მაგრამ საბოლოო ჯამში არ არის ცუდი ბიჭი, კაიგულის ბიჭი. მაგრამ სულ ბრძოლა მაქვს ხოლმე, მინდა არ მინდა. სულ მაქვს ეს ბრძოლები საკუთარ თავთან. რას ვებრძვი, რას ვედავები, ვერ გავიგებ, მაგრამ გვაქვს ეს შეხლა შემოხლა, მაგრამ მაგაშიდაც ვართ ძალიან საყვარლები, მე თუ ვინმე მკითხავს, იმიტომ რომ ზოგადად მსახიობი და შემოქმედი ადამიანი ცუდი ხასიათის გარეშე, მოწყენის გარეშე, ფიქრის გარეშე და რაღაც კონფლიქტების გარეშე, მე მგონია რომ არასაინტერესოა. დავიწყოთ იქედან, რომ გავიზარდე თეატრალურ ოჯახში. დედა მსახიობი, ბიძა მსახიობი, ბაბუა ჩემი მსახიობი იყო სიცოცხლის ბოლო წუთამდე. ბიძა მეორე რეჟისორია, დღესაც საკუთარი თეატრალური ჯგუფი აქვს, სადაც აქტიურად მუშაობს. და გარდა ამისა, კიდე სადღაც 14-15 წლის ვიყავი, როდესაც მოვხვდი არაჩვეულებრივ ადამიანთან, რომელსაც ქვია მაია მუმლაძემ, რომელსაც ჰქონდა ესეთი თეატრალური სტუდია, ერქვა მეოცნები ნიამორები და სადღაც უკვე აი 14-15 წლის ასაკში შევეხეთ ილია ჭავჭავაძის პუბლიცისტიკას, ჰქონდა გასვლები და ვიყავით ძალიან წარმატებულები იმ თაობაში, ვინც ვიყავით, აი თქვა ნიამორებს გვეძახდნენ, იმიტომ რომ გვიყვარდა ლექსები, ვკითხულობდით, ფიქრობდით და რაღაც. მოვიდა უკვე აბიტურიენტობის პერიოდი, როცა უნდა ამერჩია რა მექნა. და მე იმდენად გამიტაცა ამ სფერომ, სცენამ, რომ ბევრი არ მიფიქრია. თუმცა ეს არ იყო ისეთი ოცნება, რომ აი მე მცოდნოდა, რომ ბავშვობიდანვე რომ მე ვარ მოწოდებით მსახიობი, მე უნდა სცენაზე ვიდგე. ნამდვილად არ ვიცოდი. ჩემს ოჯახის წევრებს, მამაჩემს განსაკუთრებული ოცნებები და სურვილები ჰქონდა, რომ ჩემგან დიდი ექიმი გამოსულიყო და მისი გზა გამეგრძელებინა, თუმცა ხელი შეგვიშალა ჩემმა მონაცემებმა, ფიზიკა, მათემატიკამ, ეს იყო ჩემთვის დამოკლეს მახული, აი დღემდე ძალიან განვიცდი ამას.
მაგრამ მეორე მხარე აქვს დადებითი ის, რომ აი ამ ხელის შეშლამ განაპირობა ის, რომ მე თქვი და ეს დედაჩემიც დამეხმარა ამაში, იმიტომ რომ არ ქონია განსაკუთრებული პროტესტი, თქვა რომ კი მე მოგეხმარები და ბოლომდე მივიყვანეთ ეს საქმე. ჩამოვედი თბილისში, მაშინ აყავდათ 3 ჯგუფი, ეს იყო სოხუმის მიზნობრივი, ქუთაისის მიზნობრივი და თბილისის, რა თქმა უნდა, რატომღაც ისე მოხდა, რომ საბუთები შევიტანეთ სოხუმის მიზნობრივ ჯგუფში და იქ იყო გოგი თოდაძე და მადლობა მას ყველაფრისთვის, იმიტომ რომ დღეს თუ მე რამე ვიცი ამ პროფესიაში რამე მესმის და გზადაგზავ ხვდები და ვიგებ, ეს არის მხოლოდ მაგ ადამიანის დამსახურება, იმიტომ რომ დიდი როლი ითამაშა. და აი ესე მოვხვდი. შემდეგ დავამთავრეთ ეს 4 წელი და ნუ დღეს ვარ მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე. თუმცა მაქვს 2 სპექტაკლი, ესეთი გასვლით სპექტაკლებს ვეძახი ხოლმე მარჯანიშვილის თეატრის სხვენში და თავისუფალ თეატრში. თავისუფალ თეატრში უკვე 5 წელია ვთამაშობ ამ თაბუკაშვილის პიესას მე რა რო სველია სამანი და დღემდე ხდება რაღაც წარმოუდგენელი რაღაც ბილეთის შოვნა ჭირს. იმ დონეზე ჭირს, რომ მე ჩემი ახლობლებისთვის ვემზადები 1-2-3 კვირით ადრე. მაგრამ ძირითადი სამუშაო და ძირითადი ჩემი შემოქმედებითი პალიტრა იყრის თავს მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე. და საკმაოდ კარგადაც მე თუ ვინმე მკითხავს. ვინ ხარ ბიძიებო თქვენ? მე სოსოია ვარ ბაბალაძე. აგი ხატია. რა ხართ ერთმანეთს? არა. მე სოსოია ერთ კლასში სწავლობ. შესწავლო ბიჭი კლასში? კი მე სწავლობ. სოსოია დავყავა. დიდი ხანია შვილო თვალები გდია. არ მტკივა, უბრალოდ ვერ ვხედავ. საერთოდ არ მტკივა. სად არის მერტი თუ? შენიშთან ანგელოზი. ზეს და სინათლის რა ვარ უნდა ხედავდე? ნო, ზეს კიდეა. კი, რატომ ერთი მოვუწა? მამას ზეს თუ ხედავ სინათლეს დაუბრუნდა. ხო და ომი როდან თავდება წამიყავს მამა ბათუმში და ოპერაციას გამიკეთებენ. რა თქმა უნდა, ბიჭი დაგიბრუნოს, აბა რა, ეკეთ რო დაგვრდა დაგიბრუნოს. აბა რა ისე არ შეეშინდა მამა შენს ამ სიშორე გზაზე რომ გამოგიშვა? არა, მამა სოსოიასთან ერთად ყველგან. აჰა, ობა ძალიან გიყვარს ეს შენი სოსოია. მაგი ყველას უყვარს. პეტრე წერმო. აბა, ვირზამი. მაგრამ იქეთობას რომ ისოვლო სივინდი ამას ხომერ შესო ვირზე ვერაიდა შენი ვირ არა უშავს, ფეხიტვილი. მიყვარს ფეხიციარი. რა დაარქარი ამ ბავნებს კითხვები? დააცადე ჭარი. არი ბიჭი, ჯა. აგიჩეკმა დამიდოვე, ბიძი ამარა პატარა შეღავათი მომეცი. რამდენ? ეხლა არ გეგონოს ამის ფასი არ ვიცოდე, ვიცი მე ამ ჩექმის ფასი, მაგრამ ჭირს სიმინდი, იცი ეს შემზე გა. 100 არ არის? 100-ია ბაბილობიცია. ხო და მოგცემ ერთ ბათმასი, ბიძი. ცოტა ერთი ბათმანი ბაბილობიცია. ხო, ბაბილობიცია, იმიტომ რომ ერთი ბათმანის სიმინდი ვირისკირად უნდა მიცე ჩემ ეზობელმა ნასესა. ასია ბიძიკო, ცხოვრება. თვალებს გასეცებიეცო, შენი რომ არ დაგიწევას მისას გასეცებიეცო. კარგია და ბათმან ახევრად უმოც. კი, ბაბილობიცია, პალტოსაც თუ იყი. აჩვენე აბა. ახლა. მაგეთ ამას რამდენად? აფასე, ბიძიკო, რამდენს? მაგას 2 ფუტს მინდა. ვირია ბიძიკო. მაგი პალტო სოსოიას მამისა. რამ გახდეინა მე რეტანზე ბიჭო აგი მამაში. დაგავთი. რავა, ხმარია თუ? არა, ბაბილობიცია, ეხელდა იცვამნე ჯერ და. კარგია და. ჯანდაბა ჩემი თავი მოგცემ სამფუს. სიმიც და ვიშიმშილებ ამ საფუს, რაც არის ეგ არის. მაგი პალტო და ჩემმა სოსოიას მამისა. რო არ უჭირდეს, სულ არ გაყიდი და არ ვატანდა მამი და მისი და ძალიან წამოვიხეთ. რომზე ყავს ბიძიკო? აბა, არ ვიცი. აბა ყავს? არ ვიცი. დედა, ბიჭო, დედა. არ ვიცი. ბიჭო, გამოგები, აშიებს, ასვი, არ ვიცი. მაგის დედა და მამა 27 წელში გადაასახლეს. აჰ, ახლა მამი და მისი ზრდის ქეთო მასწავლებელი. 27-ში? კი. ორივენი ერთად დაიყვანეს. ხამე დაიყვანეს ბიძიკო. ორივე. არა, ცალ-ცალკე ბაბილობიცია.
მერე ვიწია მერე. მერე არაფერი ისმის. გახსოვს დედა. ლანდად მახსოვს. სულ ლანდად. დედა უფრო მახსოვს. დავილოძია, მოდი ჩვენ ხვალ ადრე უნდა წავიდეთ. დავამთავრეთ თეატრალური უნივერსიტეტი მე და კიდევ დაახლოებით ერთმა 70-მა კაცმა და გვაქვს სამყაროზე წარმოდგენა რომ ყველაფერი არის ნათელი ფერებით გარემოცული. ახლა დავჭირდებით ყველას, ჩვენზე ატყდება ამბავი, არა ერთი თეატრი, არა მეორე. აი ამ სულისკვეთებით დავდივართ ქუჩებში და ხვდებით რომ არავის არ ვჭირდებით. მიუხედავად იმისა რომ მთელი 4 წელი კარგად ვიმუშავეთ. გქონდა 3 ძალიან კარგი სპექტაკლი, ასევე 2 ლიტერატურული სპექტაკლი, მეტყველების გამოცდები იყო, ჩვეულებრივი ლიტერატურული საღამოები, გავაკეთეთ ნიკო გომელაურის ლექსები. ძალიან ნაყოფიერი იყო ეს 4 წელი. 4 წელი გვესმის რომ ჩვენ ვართ ძალიან კარგი. მაგრამ რეალობას უსწორებთ თვალს და ხვდებით რომ აი ხარ, მაგრამ რა ვქნათ. დავამზადეთ ცივები, ეს იყო პირველი ბრძოლა, ესე ერთობლივი. ვიარეთ თითქმის ყველა თეატრში, მივედით, დავტოვეთ, ვთხოვდით, რომ იქნებ სადმე დაგვაკავოთ, იქნებ სადმე და არ საიდან ხმა, არსით ძახი, არაფერი არ ხდება. მოკლედ რა ვქნათ და ბედად სადღაც 1 წლის განმავლობაში მიდის ეს ბრძოლა და 1 წლის თავზე მოზარდმა გამოაცხადა კასტინგი, ესე მიღება. და რატომაც არა მეთქი, აი რას ვაკეთებ. 1 წელი დავრბივარ, ვარ მოლოდინის რეჟიმში, ის. მოვედი და აქაც სერიოზული კონკურენცია იყო. მე მახსოვს, რომ სადღაც 75 ბიჭში გავძვერი. ეგეთი 3 დღიანი ტურები იყო და გამიმართლა ისე რომ სასწრაფოს გამოძახება დაჭირდათ, იმიტომ რომ პირველი სპექტაკლი, რაშიდაც გავნაწილდი, ეს იყო ლევან წულაძის რომეო და ჯულიეტა და მთავარ როლში ნიკოლოზ ფაიქრიძე. და ოცნებები ხდება თურმე. მიუხედავად იმისა, რომ არასდროს არ მიოცნებია, რომ ეხლა ჩემი ფიზიკური მონაცემებით და ვიზუალით ვარ რომეო. და ეს იყო შოკი, ისე რომ ძალიან ცუდად გავხდი რა, ვერ ვიჯერებდი, მე თავიდან ხუმრობა მეგონა, თან ცუდი ხუმრობა მეგონა და მე ვფიქრობდი, რომ ეხლა თუ ვინმე მეტყვის რა, აი გაიღი მე ფარული კამერა, რა უნდა ვქნა, იმიტომ რომ მე მივხვდი რომ ეს არ არის, ახლა იწყება უკვე, აი შენ მოგეცა შანსი, რომელიც უნდა გამოიყენო. ის დღე იყო და უკვე 3 წელია, რაც ამ თეატრში ვარ და მე სულ აი ამ შანსს ვიყენებ ისე რომ ერთმა სპექტაკლმა მომიტანოს ისეთი წარმატება, რომ მეორე სპექტაკლი მოვიდეს თავისით და მოვიდეს რეჟისორი და თქვას რომ ეს კაი ბიჭია და მჭირდება შემდეგი სპექტაკლისთვის და რო გადავხედეთ მე ამდენიმე დღის უკან ლაპარაკობით, დამიგროვდა სადღაც 17-18 სპექტაკლი 3 წლის განმავლობაში. აქედან მთავარი როლებია უმრავლესობა, მეცინება ხოლმე, მაგრამ უდუბლოდ ვარ წარმოდგენილი. არ ვიცი ეს რის გამო ხდება, მაგრამ ფაქტია ის, რომ მე ამ თეატრში ვარ მთელი ჩემი არსებით, მთელი ჩემი დროით, ენერგიით და რესურსით. უბედურებამ შეგიყვარა და სწორედ მასზე ხარ ჯვარ დაწერილი. უდარ ეხარი პრინცის განაჩენი რა მოხდა? გაცემა მოგისაჯეს. სიკვდილს გადარჩი მხოლოდ განდევნა. მაგას ჯობდა სიკვდილი გეთქვა. გაძევება როგორ ჯობს სიკვდილს. სიკვდილს უფრო საზარელი თვალებია. მხოლოდ აქედან ვერონიდან ხარ განდევნილი. უნდა გიხაროდეს ეს ქვეყანა დიდია, მცელი. ვერონას კედლებს გარეთ აღარ არსებობს სხვა ქვეყანა. გაძევება სიკვდილია სახე შეცვლილი. სიკვდილი დანაშო. მა პრინცმა შეგიწყალა და სიკვდილი. განდევნით შეგიცვალა. რატომ გგონია ეგ შეწყალება, რატომ? აქ არის ყველაფერი. აქ არის ჯულიეტა. ყოველთაც, კატას, ძარს, ყოველქმნილად უფლება მისი შეხედვით დათმეს. მე კი წამართვეს ამის უფლება. ნაბის მწერსაც კი მეტი უფლებები აქვს ვიდრე მე.
და შეუძლია შეეხოს მის სპექტაკლებს ღვთაებრივად უმანკო ბაგებს ნაგვის მწერთ ძალუც მე კი არა შენ კი ამბობ გაძევებას სიკვდილს შობს ნუ თუ არა გასაწამლავი შესაძლებელი ამბასი და ან სხვა რამ რო თავი დაწნასდი მდიშვილო შენი ამბავი გამსაჯოთ შვიდა რასაც ვერ ვგრძნობ იმის გარშე არ შეგძინე შენც რომ ჩემს ავიჩი 2 საათი შეფული ხავდეს ჯულია ჩემს ავით დაგიშებულ ჩოდე კლას ტიმალტი გიპისად მაგალითად გაძევებული გეკერო და ჩემი გაიცის უფლება მაგრამ არა ფინალ ისა მოვიდა როგორ იქნება ტირის და ტირის ჯერ სარეცელზე დაეცემა ტიბარს ეძახის მერე წამოვარდებაზე და რომეოს კაცი არა ხარ გარეგნულად კაც გევხარ მაგრამ ხალივით იქცევ ტიბატი მოკალი ეხლა თავს იკლა დავით თუ არ განაღლებ ცოლს რაღაც ერჩი შენი ცოცხლობს გამოდი ამისმინე რომ შენი და ის გამოსახლა თავს იკლავდა ცოცხლ ბედნიერი უნდა იყო მეთქი რა კიდა წადი გაიქეც ჯულიეტას შეხვდი როგორც შეთანხმდი მოეპე როგორც მე ვიყო სამუგეში შენ მანტუაში გაიქეც ამასობაში განვაცხადებ თქვენ ქორწინებას პრინც პატიებაში უკან მოგიხარ აი ბიჭები ჯულიეტამ გამომატანა ბეჭედმა გამიღვიძა ტკბილი იმედი შვიდობის ღამე ახლა წადიდა ეს გახსოვდეს დათინებამდე გადაცმული უნდა გაიპარო მანტუაში და ცოტა ხანს იქ უნდა დარჩა ჩქარა ბატონო თორემ დააბიანეთ ჩქარა რომეო და ჯულიეტას აქ ჩემ თავიდან გამომდინარე რომ დავიწყო პირველი რეცენზია რომელიც დაიწერა რომ შენ მოდიხარ დიდ ოჯახში რომელსაც თეატრი ქვია ახალგაზრდა სტუდენტი პირველი რეცენზია იყო ძალიან მწარე მე გამკიცხეს ამის გამო და მახსოვს როგორ ტიროდი და განვიცდიდი რომ როგორ იმიტომ რომ ეს იყო პირველი საქმე მთელი ჩემი ენერგია ჩავდე რაღაც ხარევით ვიყავი რომ და მივიღე ძალიან ცუდი კრიტიკა და ცნობილია ეს კრიტიკოსი მე მქონდა ყველა სპექტაკლზე ანალიზი ანუ რა ვერ გავაკეთე რა არ იყო ისე რაში იყო პრობლემა თუმცა როდესაც რეჟისორთან ვილაპარაკეთ ძალიან ბევრი იუმორით მივდექით ამ ყველაფერს და იმ წუთშივე დამავიწყდა ის წენა და გულის ტკივილი მზად რამდენად ვიყავი ვერ გეტყვით მზად ვიყავი იმიტომ რომ მე მთელი 1 წელი ვემზადებოდი ესეთი სირთულეებისთვის წარმოიდგინეთ როდესაც რაღაც ძალიან გინდათ და არ გაქვთ არანაირი შანსი და 1 წელი მუშაობთ იმისთვის და არ ვიხართ არ ჩერდებით რომ სადღაც მოხვდეთ და უცებ გიმართლებთ და გიმართლებთ როგორ ანუ ჭოლა ეხლა ლევან წულაძე არის ავტორიტეტი თეატრალურ სამყაროში და ადამიანები ოცნებობენ გიხდება ეს ოცნება და აქ არც შიშის დრო არ გაქვს არც ზედმეტი ფიქრის აქ უნდა ღრმად ჩაისუნთქო და რასაც გეუნებიან აკეთო შენი საქმე არის კეთება ეს ამ კეთებიდან მე იბადება მართალი სიტყვა ყველაფერი გჯერათ შენი და მიგიღებენ და თან ჩვენ ხო ვამბობ მე ძალიან ნაყოფიერი წინამოსამზადებელი პერიოდი მქონდა სტუდენტობა რასაც ქვია ჩვენ კამიუს შევეხეთ ვითამაშეთ კალიგულა გქონდა სამანიშვილით ვითამაშეთ ატყვარები და იყო იქ რიგი სამუშაოები ჩატარებული, რომელიც ბაზას ქმნიდა, რომ შენ ახლა შექსპირი რო ითამაშო
რაღაც დოზით იყავი რა მზად მაგისთვის და არ ყოფილა ძალიან რთული და წარმოუდგენელი. თან გენიალურ ადამიანებთან გიწევს ურთიერთობა და კიდევ მივალ ბატონ ლევანთან სულ ყველაფერი ხდებოდა იუმორით. ყველა სცენა იდგმებოდა იუმორით, იუმორი და საბოლოო ჯამში შეიკრა სპექტაკლი, გამოვიდა და ძალიან წარმატებითაც თამაშობდა. ეს არის ხამე და თუთიყუში მონოსპექტაკლი, რომელმაც ახალი ნიკუშა დაბადა და გააჩინა თქო, რო ვთქვა, არ ვიქნები მთლად მტყუანი, იმიტომ რომ ეგრე მოხდა. თუნდაც ერთი მარტივი მიზეზის გამო მე არ მგონია ჩემი თავი რო რაღაც სასწავლო რაღაც შედევრებს ვწერ, მაგრამ კიდევ უფრო მეტად შემოყვარა პოეზია ამ სპექტაკლმა. იქ ვკითხულობ მე 9 თუ 10 ლექს სპექტაკლში. გარდა ამისა დავიწყე მე თვითონ რაღაცეების წერა. ეხლა რა ეტაპზეც ვარ და რა ეტაპსაც ეხლა გავდივარ, მყავს გულშემატკივარი ადამიანები, რომელთაც ძალიან მოწონთ ის, რასაც მე ვაკეთებ. და მე 2 წლის უკან არც არ ვწერდი. მე უბრალოდ მოვდიოდი, ვთამაშობდი პატიოსნად. ეხლა გამიჩნდა კიდე რაღაც ჰობივით, რომ რაღაცები დავწერო, მოусმინო უფრო მეტად ჩემს თავს, ჩემს განცდებს, გრძნობებს და რაღაცნაირად ქაღალდზე გადავიტანო. და ესეთი ნიკუშა მომწონს იმ გაგებით, რომ თურმე რაღაცები ყოფილა ჩემში დამალული, მიჩქმალული, რომელიც ეხლა სააშკარაოზე გამოვიტანე და თურმე აქ სირცხვილი არაფერი არ არის პირიქით. თავიდან მცხვენოდა ამის. მე ძალიან ნერვიულობდი ეს სპექტაკლი რომ გამოდიოდა იქ ჩემი ლექსებით არის რა ის 9 ლექსი. მეთქი ამ რაღაცებს წერ ეხლა რამდენად კარგია არ ვიცი, რამდენად მიიღებენ და აღმოჩნდა რომ მიიღეს, მომისმინეს, ტაშიც დაუკრეს, ბრავოც თქვეს კარგია. და ეხლა დაიწყო ახალი ეტაპი, რომ ეხლა სპექტაკლის გარეთაც მოვსინჯე ჩემი თავი, რომ ამდენად შემიძლია რაღაც. და არის კმაყოფილება. და არის სასიამოვნო ესეც. რის საშუალებასაც არ მაძლევს თეატრი, სპექტაკლი, სადაც ვერ ვდებ ჩემს კონკრეტულ ემოციას, განწყობას, პოზიციას, გნებავთ მოქალაქეობრივს, როგორ. ამას ვახერხებ იმ ჩემს პატარა პოეზიაში, რომელსაც ბოდვებს ვეძახი ხოლმე და სიგიჟეებს რა რაღაცებს. იქ ვახერხებ, იქ ვიკმაყოფილებ ამ ჩემს სისუსტეებს, რაღაცებს. დაიბადა და ეს მოახდინა თუთიყუშმა და ეს იყო გარდატეხა. თვალებში შიში და სუნი მძორის. სიკვდილი მოდის. ქუჩები, ხალხი, ხეები, წლები, რა მოხდა, როდის, სიკვდილი მოდის. მომსმინეთ სასამართლოს განაჩენი. კაცი მოკლა შეიძლება სისხლით ხელი, კაცი მოკლა შეწყალებას მუღარელის დიახ მოკლა. და სიკვდით რეკომია ყველაფერი, ლანდამ ჯერ არ იცის. ლანდამ ჯერ არ იცის. ჯერ თავი ბედნიერი გონია. ალბათ მემია ზეწარ გადაფარებული სისხლიანი, ლანდას კი თავი ბედნიერი გონია. ხრა სიამოვნებით შევხედავდი ლანდას. ეს სიამოვნებით გაუხიმებდი და ის მიხვდებოდა რომ მე კიდევ მაქვს ძალა. შენ ალბათ მოგშივდებოდა. მე ხომ სულ დამავიწყე. რამდენი ხანია იმის მოკლაზე ვფიქრობდი. შენ კი სულ დამავიწყე. ახლავე თომა. ახლავე. მოპატი. ჯამი. ალიც მოწყდება. მართალი ხარ და მართალი. მეც მომწყურდა წარი. ახლავე. მეც დავle.
ჩემი ჭიქო ჩემი ჭიქიდან დალიე მონო იყო ყველაზე რთული, აი თქვენ მკითხეთ, რომ აი შექსპირის თუ შეგეშინდა. შექსპირის იმდენად არ შემშინებია, რამდენიც შემეშინდა თამაზ ბაძაღუას პიესა და მონო სპექტაკლის. მონო სპექტაკლი რა არის? თავი არ მოვიტყუოთ, მე გავშიშვლდები თქვენს წინაშე, აი ჩემს სულს განახებთ. მე ვერ მოგატყუებთ. მე არ მყავს იქ დამხმარე, მე იქ არავინ არ მყავს, მე ვარ მარტო და თქვენ ძალიან ახლოდან მიყურებთ და აღიქვავთ ჩემს სუნთქვას, ჩემს გრიმას, ყველაფერს. ეს არის ერთგვარი ოსტატობის ჩაბარება ისევ თავიდან. მე ვარ აი ეს შემიძლია და მე იქ ვდებ გულს და სულს და ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის რომ მოეწონოთ და ყველაზე რთული ალბათ იყო ეგ რა თქმა უნდა საათი და 20 წუთი მე თქვენ დაგიჭერთ როგორც ტერმინია დაგიჭერთ გაყურებინებთ მოგასმენინებთ და ხშირ შემთხვევაში ტირიან ხოლმე და მე მახსოვს ერთ რამეს გავიხსენებ ერთი მოხუცი ქალბატონი იჯდა 60 წლის იქნებოდა ალბათ მე რომ გავიცანით ერთმანეთი ვკითხეთ და ესეთი ის არის ფინალი თავს იხრჩობს და ჩამოიხრჩობს თუ არ ჩამოიხრჩობს რაღაც და უცებ ეს ზის ეს ქალი და არაშვილო არ ქნა აკეთებს და უცებ ხვდები რომ იქ მთავარი რაღაც მოხდა ის ბოლომდე დაიჯერა იმან მე რასაც თამაშობდი და ეს იყო გამარჯვება და ძალიან ბედნიერი ვიყავი რომ ეს თუ მოვახერხე ესე იგი ის მთავარი სათქმელი რაც უნდა რეჟისორს ეთქვა და რის გამოც მე დამაკავა და მანდო ამ ხელაროლი ესე იგი ის გაგვიკეთებია და მადლობა ბატონ დინას კიდევ ერთხელ ამისთვის რომ ესეთი შანსებს აი რაღაცნაირად სულ მაძლევს ხოლმე და მე ვარ ამით განებივრებული თუ შეიძლება ითქვას და თუ არ მიწყენენ მაგრამ საპირწონედ მე იქ ყველაფერს ვაკეთებ და ეს არ გადის იმის ხარჯზე რომ უბრალოდ ნიკუშა კაი ბიჭი მე იქ ძალიან დიდ ენერგიას ვდებ მოზარდ მაყურებელთა თეატრი არის გენიალური დაწესებულება. თავისი ყველაფრით. წარმოიდგინეთ, მე ვთამაშობ 5 კუნჭულას 12 საათზე. ამოვდივარ და ღამე და თუთიყუში ვთამაშობ 8 საათზე. შუალედში მაგ მე ვხედავ მზის რეპეტიცია ვთქვათ. ანუ პალიტრა იმდენად მრავალფეროვანია, რომ აქ ყოველთვის მაყურებელი არის გაოცებული. ეს რომ 5 კუნჭულაში ნახა და იყო ვეზირი, ვთქვათ, აქ ამოვიდა და მთელი დრამა ითამაშა და ცხოვრება და დააფიქრა და 1000 რამე ხდება და 109 მსახიობნი ვართ და ყველანი ვართ აი თითქმის აი ამ რეჟიმში და მე მიხარია რომ ამ ადამიანებთან ვარ აქ მე საწუწუნო არაფერი არ მაქვს მე როცა ვუყურებ რა შრომას გადიან ჩემი უფროსი კოლეგები მეც ვარ რომ მეც თქვენთან ვარ დაბარა და ალბათ რაღაც დროის მერე მეც გავხდები მსგავსი მათი და ვიღაც ახალგაზრდა რომ მოვა ისიც აინთება იმიტომ რომ აქ პროფესიონალი ადამიანები მუშაობენ უყვართ ჯერ ეს საქმე და ეს ჩანს და თვითონ მოზარდს ეს აქვს რომ ჩვენ ფუნქციაც იმხელა გვაქვს. ამაზე არ ვფიქრობთ თუ ზოგჯერ ვფიქრობთ და არ ვაანალიზებთ. ჩვენ ვზრდით ადამიანებს, პატარა ბავშვებს, რომლებიც მოდიან აქ ჩვენთან, ჩვენ ვზრდით და უშვებთ მე პროფესიულ დიდ თეატრებში ვთქვათ. და ეს არის ყველაზე მაგარი რაღაც რაც შეიძლება აკეთო. მე გასწავლი, გაყვარებ თეატრს, პირველ ნაბიჯებს სწავლობ ჩემთან. ანუ ერთგვარი დედა ვხდები მე შენთვის და დედა ყოველთვის გიყვარს მე და სადაც არ უნდა იყო, ყოველთვის გააკ და ეს დედა ალბათ არის თეატრის სიყვარული, რომელიც აქედან უნდა წაიღონ. და საღამოს სპექტაკლებზეც ხდება ხოლმე უკვე ეს, რომ იქ მშობელმა რომ მოიყვანა თავის შვილი მე უცებ შეხედა რომ საღამოს უკვე მისი ასაკისთვის შესაფერისი და მოვიდა და დარჩა და მე ყავს და ვიცნობ და მეგობრობ და ხშირად არის ხოლმე რომ სპექტაკლის მერე დახვედრა რაღაც გაზიარება რომ დიდი მადლობა კარგი იყო რაღაც და აქ არის ძალიან ბევრი ფერი გვაქვს ჩვენ მოზარდის არტისტებს გვაქვს ძალიან ბევრი ფერი გვინდა არ გვინდა ეგრეა რა ეგრე მოხდა და ძალიან კარგია იმიტომ რომ არის ერთგვარი როგორ ვთქვა რა სიტყვა ვიხმარო რომ სწორად გაგაგებინოთ პატარა როლი დიდი როლი საშუალო როლი მე ძალიან დიდი როლი მე ისევ პატარა როლი აქ არ არის ამბიციებზე ლაპარაკი რომ თავში აუვარდა და რაღაც მე რო დღეს ღამე და თუთიყუში ვთამაშებ ხვალ ვარ იგივე 5 კუნჭულაში მცველი იგივე ფიფქიაში მეშვიდე ჯუჯა და ეს არის ჩემი ყოველდღიურობა მე არაფერი იმასაც და ამასაც თანაბარი პროფესიონალიზმით, განწყობით და ენერგიით ვუდგებით და მადლობა ღმერთს რომ შეგვიძლია ეს რა და რაღაცნაირად ვახერხებ აბა რა სიტყვით ა? აუ მა თათი
თათიას მაგრამ მოეწონეთ ყველანი. ეს ერთი მაპატიეთ რა. არ მინდოდა ასე მომხდარიყო, მაგრამ ვიდრე მოდიაში. შენ ახლა თვალი ხარ. იზები. მოეწონა შენ. აუ მაგრამ გაგიჟდა თო. აუ თქვენ არაფერზე არ ინერვიულობთ რა. ხათია მაგარი პრეტენზიო გოგოა. აი რომ ნახავთ და გაიცნობ, მაგრამ მოგეწონებათ. გასროდის ორთოში დებ. არა სამში. აუ ზუსტად არ მოხსოვს. მა შევალ რა უხერხულია თათიას. შედი შვილო შედი. ბიჭო მომდია. პრობლემი. კიტო. პრობლემი როგორ აქვს? დედა, მამა. სოფელში არიან. ზესტაფონში, დირიკაუში. ზღაპარი სოფელი. მა. სოფელი ხო არ ქონდა. ოდა ეხლა გვექნება. რა გვარია ბიჭო, რა გვარი? ჭურა. არა. ჭურაძე, მაგ თათიას ბიძაშვილია, თათია უსტადა ცხოვრობ. თათია ძმაო, ებანოიძე. მომეშ. აუ შევალ რა, უხერხული. აი რა, დე შენ არ ინერვიულო რა. მიხვეწეთ ვირა, შენ არ იტირო დე. აი, ამინჯერე რა, თათია მაგარი პრეტენზიო გოგოა. დე თათიას ყველაფერი ეხერხება. დალაგება, რიცხვას საჭმის მომზადება. მოგეხმარებით, ნიმეთეი. არ მოვიტყუებით, არ ვიტყვი იმას, რომ სახიობის ოცნება, რომ ჯუჯა ითამაშოს და ჩიპოლინო და ძალიან კარგია, არაფერს არ ვაკნინებ, პირიქით კარგია. ჩვენ მაგიტო გვაქვს დაკმაყოფილებული აი ეს ამბიციები, ისიც გვაქვს და ისიც გვაქვს. და სულ რო ერთი მხარე იყოს, თქვა, ანუ სულ ზღაპარი. მე გაინტერესებს ადამიანი ხარ, იქნება ის სერიოზულ რაღაცაშიც კარგი ვარ. მე უკვე იწყება ბრძოლა, იმას აღარ თამაშობ, ისე გაღიზიანებული არ გინდა. მე ზოგჯერ მენატრება ხოლმე პატარა საბავშვო სპექტაკლი. იმიტომ რომ აი რაღაცას, აი თელი სხეულით და ფსიქიკით რო აი ამ ხელა რაღაც ყამე და თუთიყოში თქვა, ეხლა გადავეკიდე, მაგრამ უნდა რა იმას მომზადება, არის სპექტაკლები, რომელსაც მომზადების გარეშე ვერ თამაშობ. აი ამ ფიქრებისგან, ამ სირთულებისგან თავისუფლდები. იქ გჭირდება სიხალისე, უფრო უნდა იყო ღია, გახსნილი, ბევრი ისეთი ფერით, ბევრი იუმორით და შენც გიხარი ეს, იმიტომ რომ შენს თავს არ ტანჯავ აი ამ სიმძიმეებით, რომ აი მიდი და იქ გათავისუფლდები, აქ და აი ამიტომ მაგარი რა. Come lose your dogs upon me and let your hair hang down. You are a little mystery to me. Every time you come. Come sail your ships around me and burn your bridges down. შენი ტუჩები ვარდისფერი. შენ სიკვდილს ჯერაც ვერ აღუმართავს თავისი ფერმიხტილი დროშა. რატომ ხარ ასე მშვენიერი? თვალმო, შეხედეთ თქვენ სინათლის ბოლო ჯერხები. კლავ მოიგებეთ ჩახუტება უკანასკნელი. და თქვენ უჩებო, ოცნით აღბეჭდეთ ჩემი სამუდამო შეთანხმება სიკვდილთან. ჩემო მეუღლე, უკანასკნელად კოცნი.
არც ერთი სპექტაკლი არ გავს მეორეს. შეიძლება პრემიერაზე ისეთი შეცდომა დაუშვა, რომ მთელი ღამე არ გეძინოს და ნატრობდე რომ ახ შემდეგი როდის არის დანიშნული, რომ ის აღარ გავიმეორო. რეპეტიციებიც ეგ არის. ანუ რეპეტიციები ზუსტად ეგ არის და მე მგონია რომ სანამ სპექტაკლი არის რეპერტუარში, მანამდეა ეს მსახიობისთვის რა სულ პროცესს გადიხარ. იქ არ არის რომ აი მე რაღაც ვიპოვე, მივაგენი და ეხლა აი მოვდუმდე, დავწყნარდე. სპექტაკლი იბადება, ცოცხლობს და კვდება. ეს ხდება 3 საათში, 2 საათ ნახევარში, 1 საათში. არც ერთი სპექტაკლი მეორეს არ გავს. ამიტომ პრემიერით თქვა, რომ იყო დაკმაყოფილებული, აი ითამაშე პრემიერა, ტაში დამიკრეს, იყო ოვაციები და всё, საქმე. თავარი ნაპოვნი. არა, მე ყოველ შემთხვევაში ეგრე არ ვუდგები. მე არ ვიცი იქ რა მოხდება, ადამიანები ვართ, ჩვენ არ ვართ რობოტები, რომ აი ზუსტად ვაკეთოთ. ჩვენ ზუსტად ვაკეთებთ მიზანსცენას, მაგრამ იმ ნაბიჯებში სხვადასხვანაირი ტკივილი მოგვაქვს ხოლმე, სხვადასხვანაირი სიხარული, სხვადასხვანაირი გვერდით დგომა. ეგრეა, იმიტომ რომ ცხოვრება ისეთი ხა ზოგადად, სულ ერთ განწყობაზე ვერ ხარ და თან პარტნიორზე ხარ ხო და ამოკიდებული ხარ ის გაწვდის რაღაცას, შენც აწვდი აქედან. შენ კი ხარ მობილიზებული, ის ახლა ცუდად არის თქვა. ან მე ვარ ცუდად. ნუ ეს ახლა ხდება მე რო ხვდები პარტნიორს თორე მაყურებელი ამას ვერ აღიქვავს. ამიტომ ამბობ რომ სულ არის ძიება რა სპექტაკლი, ყველა სპექტაკლი არის ძიება, ის რეპეტიციებიც ძიება და არის საინტერესო რა თქმა უნდა და შემდეგი პერიოდი უკვე ყველაზე კარგია. იმიტომ რომ რაღაცას იპოვე, მაგრამ რო შეინარჩუნო ის ხო ყველაზე რთულია. მოუფრთხილდა. მათ გვაქვს ხოლმე სულ შეცდომა. ვიპოვეთ, კარგია და მე ეს ხო ფირი არ არის რო თქვა კინოკადრი ხო არ არის რომ დარჩეს ისტორიას. ის რაც იპოვე და მიაგენი ის ყოველთვის იმ ხარისხში უნდა იყოს, არ უნდა მოაკლო არაფერი, არც გადაამეტო, სადღაც უნდა იპოვოს ოქროშუალედი, რომ ესე ითამაშო. და ეს ახლა რთულია და საინტერესოა. ამიტომ არ მბეზრდება ამდენი სპექტაკლის თამაში, თორე ერთხელ ჩემმა მეგობარმა მკითხა, რომ გიჟი ვითხრა, რომ წელიწადში 200 მე სპექტაკლს თამაშობ და ან ტექსტებს როგორ იმახსოვრებ, ან საერთოდ ფსიქიკასთან როგორ ხარო და მეთქი ფსიქიკასთან კარგად არ ვარ, მაგრამ მაგ კითხვაზე გიპასუხებ, რომ არც ერთი არ გავს იმას, რაც შენ ნახე და ამით მიადვილდება, რომ იყოს და იყოს ბევრი. აი ახლა ბილოქსის წორთნა. ჩვეულებრივი ჯარი გავიარეთ. ჩვეულებრივად ვიყავით ჯარში. მე რომელმაც, ნუ აი ჯარში არ მინდოდა წასვლა ხან რა მოვიმიზეზე, ხან რა თეატრალურში საგანი არ ჩავაბარე, რომ სტუდენტურის მქონოდა ბილეთი ისე და სანამ ფულს არ გადავიხდი და არ გავივლიდი, მანამდე არ შემიჩერდებოდა ეს სტატუსი. არ მინდოდა ჯარში. ნუ აი არ ვარ ცოტა ხელოვანი თუ რა ვიცი რა ქვია, აი არ გვინდა რა ეს ჯარი. გამოიკრა განაწილება ბილოქსი, ბლუზი 7 ბიჭი. მოქმედება ხდება ჯარში. გადავხედეთ ყველამ ერთმანეთს. ჩვეულებრივი წოთნა. ნუ რაც კი ჯარში კეთდება, ფიზიკური ვარჯიშები მაქვს ხედველობაში. ანალოგებს ვაკეთებთ. სცენაზე ვინც ნახა, გაგიჟდნენ. კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ ფიზიკურათაც, ანუ ხო ვართ ინტელექტუალურად, მორალურად მზად. ეხლა ფიზიკური გამძლეობა, აი ამ ყველაფრის ფონზე, როცა დღეში 2 სპექტაკლია, 1 რეპეტიცია, 3 სპექტაკლია, აი ამის ფონზე. ფიზიკური, აი 2 საათ ნახევარი მიდის სპექტაკლი, ამდენი აჯიმანია, რაღაცა პრესის ვარჯიში, გადახტი, გადმოხდი აწი. ულებრივად გავაკეთეთ. იმიტომ რომ ეს ხდება სიყვარულით, თეატრი გვიყვარს. და მაგ დროს ვივიწყებთ, რომ ჯარში არ გვინდოდა და ის ჩვენი რეალური ცხოვრებაა, თორე აქ ყველანი ჯარში ვიყავით და ერთმანეთის, აბა მხარი მხარს და მიდით ბიჭებო და გავაკეთეთ ეს. და იყო ძალიან კაი გამოხმაურება მოყვა და მიხარია, რომ რაღაცებს ვაკეთებთ. და ეს ახალგაზრდები რაღაცნაირად გამოვიკვეთეთ. იმიტომ რომ წინა სპექტაკლი გქონდა აურზაური, არაფრის გამო ისიც შექსპირი და ის იყო აი პირველი განაცხადი ალბათ, რომ ჩვენ ვართ ახალგაზრდები, ჩვენ ვართ რაღაც ერთი გუნდი, ერთი დიდი სამეგობრო წრე და ჩვენ შეგვიძლია ძალიან სწორად ვიმუშაოთ და კარგად. და ბილოქსი იყო უკვე აი იმის მოფრთხილება, რასაც თქვენ ამბობდით რა, ანუ ეხა ეს პრემიერა კი არ იყო, ან სარეპეტიციო. ეს იყო ჩვეულებრივი, უკვე რეპერტუარში ვართ ჩვენ ბიჭები და აბა ეხა დავამტკიცოთ, რომ მაგრები ვართ და რაღაცნაირად გამოგვივიდა და კარგია და მადლობა ღმერთს ამისთვის და აი ყველა იმ ადამიანს, ვინც ძალიან დიდი სამუშაო გაწია, იმიტომ რომ აქ იყო ყველაფერი ფიზიკურ გამძლეობაზეც რა. ეხა არ ვლაპარაკობ არაფერს, რომ ტექსტი უნდა ისწავლო, თქვა, გაიაზრო, რას თამაშობ, რა ეპოქა, რა ურთიერთობებს აყალიბებ ამ ადამიანებთან, თავარი სათქმელი რა არის. ამას არა ეს თვითონ არ არის. მარტო ფიზიკურად გამოვდივართ. აი აქ ვარ. ესეც კი რაღაც მოწოდების სიმაღლეზე გავაკეთეთ.
თეატრი არის ჯადოქრობა და მაგია. არ ვიცი თეატრი რა არის? თეატრი არის ალბათ მდგომარეობა ჩემთვის. მდგომარეობა, როდესაც ოცნებებს იხდენ. მდგომარეობა, როდესაც სხვისთვის ცხოვრობა. მდგომარეობა, როდესაც შენ გაურბიხარ შენს თავს და ცდილობ უფრო უკეთესი იყო. მდგომარეობა, როდესაც ეძებ რაღაც კითხვებზე პასუხს. აი ეს მდგომარეობაა თეატრი. ეს არის თეატრი, არის ადამიანია რა, რაღაც ადამიანის ხო დაახლოებით ესეა. რაღაცა აწუხებს, რაღაცა ტკივა, რაღაცა უნდა. და ავაშენეთ, მე მოვიგონეთ ეს რაღაც შენობა, დავარქვით თეატრი და შევიყარეთ ესე გაგიჟებულები და დავიწყეთ იქ რომ მიდი აბა მაგრად ეყავი და რაღაცისკენ ვისწრაფით. და ეს გზა გადის თეატრზე. და იქ თუ მივალთ ალბათ რავი მე არ მინდა რომ იქ მივიდეთ და მე იმედები გაგვიცრუდეს და თქვა რომ უი ეს რა ყოფილა. პირიქით მინდა რომ ეს ყოფილა და მაშინ ღირს ამდენი ბრძოლა, ამდენი შრომა, ოფლის ღრა, ტკივილი, ყველაფრად ღირს მე. თეატრი ეს არის. ფიქრია თეატრი. არ ვიცი, ბევრი რამეა თეატრი. ცოტა ფილოსოფიაში მივდივარ, მაგრამ შენობა რო არ არის მარტო აგურზე დადებული ეს ხო ფაქტია. აქ რაღაც მაგიური ხდება. შემოდიხარ აქ და ის 2 საათი ტირი, იცინი. მე გადიხარ და გახსენდება რომ გაზის გადასახადი დენი ის ბავშვი რა. ყოფითი პრობლემები შემოდის და განგრევს. მაგრამ აქ ჯადოქარი ხარ. სხვანაირად დადიხარ ხო თეატრში. რა არის მეც არ ვიცი. მეც ესე ვცდილობ რაღაცებს გავცე პასუხი, მაგრამ რო გითხრათ რომ თლა დარწმუნებული ვარ თქო, მაგრამ მაგარი რამეა რა. რაც არ უნდა იყოს, კაია. თომა! სალუდეში რომ შევედი მარლენმა არაყი მომაწოდა. არა თომარა, მე უარი უთხარი. ალბათ მარლენსაც დაკითხავენ. მარლენი არ დაიჯერებს, არავინ არ დაიჯერებს. მარლენი მეუბნებოდა. ხომ გეუბნებოდი, ლანდა არ უნდა მოგეყვანა, ლანდა შენი ღირსი არ იყო, ხომ გაფრთხილებდი, ხომ ვამბობდიო. როცა დაეცა, ხმა არ გაუღია. მის თვალებში მხოლოდ შიში იდგა. მე კიდე მინდოდა ეყვირა, დამნაშავე ვარ, მაპატია ჩემი ბრალია. მან კი მგონი გაიცინა. კარგად არ მახსოვს, სანამ დაიცემოდა მე მგონი დამცინა. არ მოელოდა ჯიბიდან დანასრომა მოვიღებდი, ეგ ჯაყვალ უკან შეითხარეო. მე ვიცოდი რომ დავარყავდი, მან კიდევ დამცინა. ჯიბიდან ხურდები ამოიღო და მითხრა წადი ლუდი დალიო. მე ყველაფერი კარგად მახსოვს. არა, რატომ უნდა დავმალო დანა? დამალვას რა აზრი აქვს თომა? მე ვიტყვი რომ აი ამდანით მოყვა. ხალხ მატრიალები შიგნით სანამ თვალთანამდე არ შევიდა. სანამ თვალ სისხლით არ შეიხდა. მითვალებში მხოლოდ შიში იდგა და მე ბედნიერი ვიყავი. შენ რატომ გიყვირს? შენ ხომ ადამიანის არ გესმის. მე სადის უნდა პოლიცია. სისხლის წითელი ფერი ვტყებოდი, რომელიც ჩემს ფეხებთან უხდებოდა. მე არ გავქცეულ ვარ. დანა შარვალზე შევაწყვეტი. ავკეცი. გული ჯიბეში ჩავიდი და საუდისკენ წავედი. შვილი. ჯიბეში ხურდები მეყარა. არ მინდა სიკვდილი. არ მინდა სამარე. არ მინდა მიწაში მატლები შემჭამე. მე შენთვის ვეწამე, მე შენთვის ვიწამე, არ მინდა სიკვდილი, არ მინდა სამარე. რატომ შემომწერები ხარ ხოლმე მითხარი? რატომ მეხუნა? გაჩუნდი! ისინი მოვლენ და წამიყვანენ და შენ მარტო დარჩები და მოკვდები გესმის.
მართალია იმდან როგორ? არა, მე თავს დამნაშავედ არ ვგრძნო. ეს გრძელი ისტორია. ბატონო? ამას სასამართლო დაადგენს, დიახ, სასამართლო, რა თქმა უნდა. ერთი წუთით. თუ არ შეწუხდებით, იქნებ ეს თუთიყუში წაიყვანოთ. გაწვრთნილი თუთიყუშია ბევრი რამე იცის აქ. მე ის მოკალი მოკვდება. მე ის მოკალი. გაჩუნდი. არა. ჩემი ბრალი. მე მივატოვე. მას უყვარდი და მე მივატოვე, თომა, მე სანამ წავიდო და სანამ წავიდო და აქ იდგა მოყრილი მევედრებოდა მე სავსეჭიქა მეჭირა ხელში აქ ვიყავი და ვიცინოდი მორჩა ძვირფასო დამთავრდა ადექი და წადი ჩემ ცხოვრებას აზრი აღარ აქვს ყველაფერი უაზროა მორჩა დამთავრდა ადექი და წადი